Μας μάθες κατάς ότι λέβας ακαρτολοσί οικονομικούρι δα πολιτικούρι κρίζις εις καμό μήγας. Ιβερία Μουτραόπης Μιζνέψε Μαρτιανίσουλες Θεάτρση πρεζεντάτσιατς καμάρτα. Οργανιζάτσια Ιβερία Οριάτας Τεκουσμέντης Λις Απαλαμέντο Αρχεύ Νεψί Μονάτσι Λεόμπας Γεγμαύς. Τον Τσαϊσάρα Πολιτικούρι Αραμετ Σαζογκαδού Επρίβι Μοτζραόμπα Ικνέμπα. Οργανιζάτσις Ερθερτή Δαμπούτζ Νεμπελίνι Νικαρούρου Αμπόψ Ρομισί Δαμισί Μεγόμπρεμπις Μιζάνι Οργανιζάτσις Μουσαόμπας Ιρυγίτι Μοκαλακέμπις Τσάρτουα. Ρουρουα Οργανιζάτσις Χετουέψε Τσαούπρόψ. Შეხედულებებისთვის ბევრად უფრო ვიდრე რიგიდული ასეთი მყარი პარტიული სტრუქტურა, რომელიც ხშირად არის არაგარღვევადი ჩვეულებრივი მოქალაქის აზრისათვის და ხმისათვის. ივერი არის ერთგული საქართველოს ევროპული კურსისა, რადგანაც ის უალტერნატივოა. ჩვენ ასევე ვართ ურყევი საქართველოს ნატოში გაწევრიანების მიზნისა, იმიტომ რომ საქართველო მერცხლ და სამუდამოდ მოიპოვოს ხელშეუხებლობის გარანტია თავისუფალი სამყაროსგან, რომლის ნაწილიც ის უკვე არის. ადამიანის პირადი უფლებებისა და თავისუფლების უზრუნველყოფა დემოკრატიის როგორც პროცედურული სისტემის პატივისცემა. Политикур мизнебзе организациис дамфузнеблебма гушин марджанишвилис театрши гамартул презентациазе исаубрес. Сагарео сакмета ყოფილმა მინისტრმა გრიგოლ ვაშაძემ ჟურნალისტებს უთხრა, რომ ეს გადაწყვეტილება საქართველოსში შექმნილ ეკონომიკური და პოლიტიკური კრიზისის გამო მიიღეს. Ივერია, რომელიც იყო ფაქტიურად ანალიტიკური ცენტრი, გარდაიქმნება პოლიტიკურ ორგანიზაციად, გვინდა რომ იმ ადამიანებს, ვის ასრსაც ჩვენ ვცემთ პატივს, გავაცნოთ ჩვენი ხედვები და იმის საფუძველზე ერთად დავიწყოთ იმ პროგრამის შექმნა, რომელსაც პროფესიონალები, შურიზიების წყურვილით არ შეპყრობილი ხალხი დაიწყებს ამ ქვეყანაში განხორციელებას. საზოგადოება ივერია არჩევნებისთვის მზადებასა და მოქალაქეებთან შეხვედრას უახლოეს მომავალში გეგმავს.